მოგესალმებით. მე მინდა გამოვეხმაურო ეგრეთ პოლიციადეგებს, რომელიც რამდენიმე წუთის წინ იხილა ჩვენმა საზოგადოებამ. რა თქმა უნდა, ყველას გვესმის, რომ ეგრეთ პოლი გახლავთ მხოლოდ წინასწარი შეფასება იმ სურათის, რომელიც დაიდება არჩევნების შემდეგ. რა თქმა უნდა, ყველას გვესმის, რომ ეგრეთ პოლის ეს მონაცემები არ ითვალისწინებს იმ ადამიანთა ხმებს, ვინც უარი განაცხადა საკუთარი არჩევანი და ეფიქსირებინა და ამიტომ შესაბამისად ამ ხმების გაფრის შემდეგ უნებრივია ველოდოთ, რომ აქ დაფიქსირებული პროცენტები გაიზრდება და მათ შორის რა თქმა უნდა მნიშვნელოვნად გაიზრდება ნაციონალური მოძრაობისთვის. უნებრივია ყველას გვესმის, რომ ხმები უნდა დაითვალოს და მე მოუწოდებ ყველა ჩვენს მომხრეს, ყველა ჩვენ კომისიის წევრს, ყველა უბანზე, რომ აუცილებლად ბოლომდე მიიყვანოს ხმების დაცვის პროცესი და საბოლოო შედეგი იყოს ისეთი ზუსტად, როგორიც არის ქართველი ხალხის ნება და არავისარ მიეცეს საშუალება ხმებით მანიპულირების ამ ბოლო ეტაპზე. მაგრამ ეგრეთ პოლის შედეგების მიხედვით, ყველაფერი ამის მიუხედავად, უკვე გამოიკვეთა გარკვეული სურათი, რომელთან დაკავშირებითაც შეიძლება გაკეთდეს შეფასება. პირველი, რაც გამოჩნდა ამ სურათში, ეს გახლავთ ის, რომ მიუხედავად ერთწლიანი კამპანიისა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ, პრაქტიკულად ყოველმა მეოთხე ამომრჩეველმა, რომელიც მივიდა დღეს საარჩევნო ბუთებთან, მხარი დაუჭირა ნაციონალურ მოძრაობას, მხარი დამიჭირა მე. და მე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადავუხადო თითოეულ ჩვენს მხარდამჭერს მათი მამაცობის და რწმენისთვის, რომელიც დღეს გამოიჩინეს. ეს მოხდა იმ ფონზე, როდესაც ბოლო ერთი წლის განმავლობაში პარტიის წინააღმდეგ მიმდინარეობდა კამპანია, როდესაც პარტიის გენერალური მდივანი იმყოფება პატიმრობაში, როდესაც ძალიან ბევრი ჩვენი ლიდერის წინააღმდეგ არის ამბობული სისხლის სამართლის საქმე და ყავს აქტივისტები, რომლებიც ათეულობით შემთხვევაში არიან დაკითხული. ამ ფონზე ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ვართ და ვითარდებით, ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ჩვენი ქვეყანაში მთავარ ოპოზიციურ ძალად, ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ქვეყანაში არ შეიძლება ქალდეს ხელოვნურად დანიშნული ოპოზიცია, რომელსაც ხელს შეუწყობ და რომელსაც ხალხი აირჩევს როგორც ოპოზიციას. ჩვენ დავამტკიცეთ, რომ ასეთ რთულ პირობებშიც კი ოპოზიციამ შეიძლება ჩაატაროს პასუხისმგებლობის გრძნობით ნაკარნახევი კამპანია, კამპანია, რომელიც თავისუფალი იქნება ყოველგვარი ისტერიკისგან, ძალადობისგან, მთავრობის დამხობის მოწოდებებისგან და რომელიც ამ ყველაფრის ნაცვლად, რაც წინა წლების ოპოზიციის კამპანიიდან გვახსოვს, ისაუბრებს მთავრობის კონტროლზე, ხალხის უკეთ ცხოვრებაზე და პრობლემების მოგვარებაზე. ამ ყველაფრით ჩვენ ვაჩვენებთ, რომ ჩვენ ვართ პასუხისმგებლობის გრძნობის მქონე პოლიტიკური ძალა. და სწორედ ამიტომ ეგზიტ პოლის შედეგებიდან გამომდინარე, მე მინდა კიდევ ერთხელ ვაჩვენო პასუხისმგებლობის მაგალითი ჩვენს პოლიტიკურ კოლეგებსაც და საქართველოს მოსახლეობასაც. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ჯერ არ ვიცით საბოლოო შედეგი და საბოლოო შედეგი დადგინდება მხოლოდ ცესკოს მიერ ხმების დაფლის შემდეგ. ვფიქრობ, რომ საბოლოო სურათი, ჯამური სურათი ნათელია და მე არ ვფიქრობ, რომ ხმების დაფლა მნიშვნელოვნად შეცვლის ან გავლენას მოახდენს იმ გადანაწილებაზე, რომელიც დღეს ვიხილეთ ეგზის პოლის შედეგად. სწორედ ამიტომ ქვეყნის და საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე, ჩვენ მზად ვიქნებით ვაღიაროთ არჩევნების ის საბოლოო შედეგი, რომელიც დადასტურდება ცესკოს მიერ მონაცემთა დათვლის და ხმების გადამოწმების შედეგად. მე მინდა დღესვე მიულოცო ქართველ ხალხს მშვიდობიანად ჩატარებული არჩევნები და იმედი გამოთქვა, რომ ჩვენ ყველა მოვიგებთ ამ არჩევნებით და ამ არჩევნებით დაიწყება ახალი ერა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ხალხისთვის, სადაც მთავრობა იმუშავებს, გააკეთებს საქმეს და ჩვენ როგორც პასუხისმგებლობის გრძნობის მქონე ოპოზიცია ვიმუშავებთ მთავრობასთან იმისთვის, რომ ხალხმა და ქვეყანამ იცხოვროს უკეთესად. მიულოცავ ქვეყანას მშვიდობიანი არჩევნების ჩატარებას. არსებული სურათიდან გამომდინარე, როგორც ჩანს, ასევე ნათელია პრევანდელ საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებულიც, პროცენტები შეიძლება შეიცვალოს, მაგრამ როგორც ჩანს სურათი უკვე გასაგებია, ამიტომ ულოცავ ბატონ გიორგი მარგველაშვილს საპრეზიდენტო არჩევნებში გამარჯვებას, ულოცავ იმ დობას, რომელიც მან დღეს მიიღო ქართველი ხალხისგან და უსურვებ, რომ გაემართლებიოს ეს ნდობა გაკეთებული საქმით და ჩვენი ხალხის და ჩვენი ქვეყნის უკეთესი ცხოვრებით. როგორც ოპოზიციის ლიდერი, მე მზად ვიქნები გავაგრძელო მუშაობა მთავრობასთან იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა წავიდეს წინ და ხალხმა იცხოვროს უკეთ. როგორც ოპოზიციის ლიდერი, მე მზად ვიქნები ვიმუშაო ახალ პრეზიდენტთან და შევთავაზო მას თანამშრომლობა ყველა იმ საკითხზე, რომელიც აუცილებელი იქნება ჩვენი ქვეყნის და ჩვენი ხალხის უკეთესად ცხოვრებისთვის და კეთილდღეობისთვის. სწორედ ამიტომ მე დღეს კიდევ ერთხელ ულოცავ ქართველ ხალხს მშვიდობიან არჩევნებს, კიდევ ერთხელ ვაცხადებ, რომ ცესკოს მიერ შედეგების დადასტურების შემდეგ მე მზად ვიქნები ვაღიარო არჩევნებს.
მიღების შედეგი და დავემორჩილო მას როგორც ქართველი ხალხის გამოხატულებას, ულოცავთ ბატონ მარგველაშვილის გამარჯვებას და მადლობას უხდი ყველა იმ ადამიანს, თითოეულ იმ ადამიანს, ვინც დღეს მოვიდა არჩევნებზე, ვინც დააფიქსირა საკუთარი სამოქალაქო ნება, მადლობას უხდი ჩვენ მხარდამჭერებსაც, მადლობას უხდი თითოეულ ამ მრჩეველსაც, ვისი ძალისხმევითაც დღეს ჩავატარეთ მშვიდობიანი არჩევნები და იმედს გამოვთქვა, რომ ჩვენ ყველა ერთად შევძლებთ იმას, რომ ჩვენმა ქვეყანამ გააგრძელოს ნორმალური განვითარება, ხალხმა იცხოვროს უკეთ, მთავრობამ გააკეთოს საქმე და ამ ყველაფრის შედეგად საქართველო წავიდეს წინ. დიდი მადლობა.